მაშინ გადავაგზავნოთ ღია თამაში. მოკლედ, იშხანის რესტავრაცია სავარაუდოდ აგვისტოს ბოლოს დასრულდება. მიტროპოლიტი თეოდორე კი ამბობს, რომ იშხანზე გუმბათის დასადგმელად სამუშაოები ქართულ სპეციალისტებთან შეთანხმების გარეშე მიმდინარეობს. 17 აპრილის მონაცემებით ამბავი ასე გამოიყურებოდა: იშხანთან დაკავშირებით ქართული სპეციალისტები ტაძრის გაწმენდით და სარეაბილიტაციო სამუშაოებში ექსპერტის სტატუსით ჩაერთვებოდნენ, თუმცა როგორც ჩანს, შესაძლოა ეს შეთანხმება ძალაში არ შესულა. უფრო დეტალური ინფორმაცია კულტურის მინისტრის მოადგილე მარინე მიზანდარი მოგაწვით. მოგვაწვდის საღამციდობის ქალბატონო მარინე, დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. საინტერესოა, რა ინფორმაცია შეგიძლიათ მოგვაწოდოთ ამ დროისთვის იშხანთან დაკავშირებით? რეალურად გრძელდება თუ არა ქართველების მეთვალყურეობის გარეშე გუმბათის დადგმა? დღეს სამშვიდობისა დიდი მადლობა. ისეთ გასაგები როგორც მაყურებლისთვის ეს პრობლემა საერთოდ იშხანში ქართული სპეციალისტების შარხისა, მაინც უნდა დავიწყო ცოტა შორეული წარსულით. მოგახსენებთ, რომ მომზადდა ჩვენი სამინისტროს მიერ, კულტურის დეკლარაციის სამინისტროს მიერ ხელშეკრულება მთავრობათა შორის, რომელიც სწორედ კულტურული მემკვიდრეობის სფეროში თანამშრომლობას უთვალისწინებდა თურქეთსა და საქართველოს შორის. ეს ხელშეკრულების ამ ხელშეკრულების მონახაზე გაეგზავნა საგარეო საქმეთა სამინისტროს, რომელმაც შემდგომ ითავა, რა თქმა უნდა, როგორც ეს უნდა ხდებოდეს უცხოთათაშორისო კონსულტაცია ამ ხელშეკრულების საბოლოო მომზადების მიზნით და თურქეთის მხარეს გადასაგზავნად. და სამწუხაროდ სასწრაფო გრიფით წავიდა ჩვენგან საგარეო საქმეთა სამინისტროდან ეს ხელშეკრულება უწყებების მოსალევად. მოიარა კიდეც უწყებები, გარკვეული შენიშვნებიც იყო, გავითვალისწინეთ შენიშვნები, განმარტებები გავაკეთეთ და სამწუხაროდ ეს ხელშეკრულება დღემდე არ გადაცემულა თურქეთის მხარეს, რადგანაც შეაჩერა პრეზიდენტის ადმინისტრაციამ. ანუ დღესაც ხელშეკრულება, ხელშეკრულების მონახაზი, კომენტარი და შენიშვნები არ მოსულა, ესე იგი საგარეო საქმეთა სამინისტროს მეშვეობით უნდა მოსულიყო და დღემდე საგარეო საქმეთა სამინისტროს არ მიუწოდებია ჩემ შეიძლება დღევანდელი ინფორმაცია არ მქონდეს, მაგრამ ბოლო ინფორმაციით დღემდე არა ეს შენიშვნები ან კომენტარები მოწოდებული და ამდენად ეს გვაბდებს ჩვენ ძალიან მძიმე მდგომარეობაში თურქებთან მოლაპარაკების თვალსაზრისით და განსაკუთრებით სწორედ ქართველი სპეციალისტების ჩართულობის კუთხით. რადგანაც ეს გაჩერდა ამ ხელშეკრულების, ასე ვთქვათ, განხილვის თემა შეჩერდა ჩვენსავე მხარეს, იძულებულნი გავხდით აპრილში ჩაფსულიყავით და მოლაპარაკება გვეწარმოებინა უშუალოდ კულტურისა და ტურიზმის, თურქეთის კულტურისა და ტურიზმის სამინისტროსთან, მაშინ მეშევხდი ბატონ ოზგიროზასთან, შემდეგ ბატონ გურამოდიშარია შეხვდა ბაქოში მოგვიანებით მას და თურქეთმა ნამდვილად გამოხატა კეთილი ნება, მოქცა ჩვენი სპეციალისტების რამდენჯერმე ჩასვლის და ჩართვის საშუალება იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ სპეციალისტებს მიეცათ ზეგზე მუშაობის საშუალება და კომენტარებისა და რეკომენდაციების შემუშავების. ნაწილი ამ რეკომენდაციები გათვალისწინებული იქნა საშუალო თურქეთის მხარის მიერ, ანუ გაუმჯობესა თვითონ ამ სამუშაობის პროცესი, მაგრამ რა თქმა უნდა ეს პროცესი არ მიმდინარეობს ისე, როგორც უნდა მიდიოდეს. თვით თურქ სპეციალისტების მხრიდანაც არის დიდი სურვილი ქართველ სპეციალისტების ჩართვისა, მაგრამ არ დაგვაჩნია არანაირი იურიდიული გასაგებია ჩვენ საუბრობთ მხოლოდ თურქეთის ეთნებაზე, რომელიც მან ნამდვილად გამოიჩინა ორჯერ ეთნებაზე. როდესაც საუბრობთ, პარალელურად გვაქვს ინფორმაცია, რომ რესტავრაცია აგვისტოში უნდა დასრულდეს. რა შეგვიძლია ვთქვათ ამ დროისთვის? გადარჩება ეს ძეგლი თუ შესაძლოა საერთოდ ფასახით ვიხილოთ? ანუ ალბათ ძალიან გაჭირდება რეალურად ქართველი სპეციალისტების ისე ჩართვა ამ პროცესში, როგორც ჩვენ ვისურვებით და როგორც გვინდოდა და როგორც იქნებოდა შესაძლებელი ეს ხელშეკრულება დროზე რომ ისულიყო თურქეთის მხარემდე და დროზე თქვათ გაევლო იქაური უცხოთათაშორისი კონსულტაციის პროცესი. ამდენად იშხანს რაც შეეხება, მე ფიქრობ, რომ ძალიან გაძნელდება დროულად, ანუ აი ამ ვადებში, ამ ძალიან მჭიდრო ვადებში ქართველი სპეციალისტების ჩართვა. შეიძლება უბრალოდ იმედი ვიქონიოთ, რომ რაც შეიძლება ნაკლები ხარვეზით შესრულდეს ეს სამუშაოები. სამწუხაროდ დიდი ხარვეზები ჩვენთანაც სრულდებოდა ბევრ ძეგლზე აღდგენითი სამუშაოები. ეს სამწუხაროდ ჩვენ ამ პროცესის მოწმე და მსვერპლი არ ერთის გავხარვართ საქართველოს ტერიტორიაზე, თბილისი ავიღოთ, ბაგრატი ავიღოთ და მრავალი სხვა. მაგრამ რა თქმა უნდა, იშხნისა და ოშკის მნიშვნელობა ძალიან დიდია და ძალიან საწმენია, რომ ჩვენ ამ პროცესს ფაქტობრივად ვერ ვაკონტროლებთ. დიდი მადლობა, მაგრამ ჩვენ ვართ კეთილი ნების იმედზე, თუ რას გადაწყვეტ თურქული მხარე, თუმცა ფაქტია, რომ იშხანთან დაკავშირებით ამ დროისთვის აიმე სერიოზული გაწყვეტილი